ბლუზი. აი წავიდა. აკე. იგე. აბა. არა, მაგის დედა. აბა წავიდა. სალი, სალი. ქვეყნის ინტერესებს არ იცავ. სალი, სალი. პრეზიდენტობიდან გაგრისხავ. გამოგარჩევდი ბევრი ნაციდან, ყველას უყვარხარ სამი კაციდან. სალი გებძვიან, შეცვლიან. სალი, სალი, შენი ენით გეთხვი რაღაცას. სალი, სალი, პრეზიდენტობას თავს ვერ არტყვავ. ჩვენ აგირჩიეთ, პიარი შეგასიეთ, ბანერზე და ხატეთ სხვა. სალოს მაგივრად შაკირა. სალიმ, სალიმ, 48 გვაწახებინა. სალიმ, სალიმ, მალე ენაც ჩაგვაგდებინა. ში ხო კარის ვერ გაგვიღო და მთელი ოცნება აიკლო. სალი ასეთი არიღო. აბა წავიდა. ერთი, ორი, ერთი, ორი. შენ ხარ ეს არიხრება. სალი, სალი, იმპიჩმენტი ძალიან გიხდება. რატო არჩევნები, შენი არჩევნები ისე სვირი დაგვიჩნდა. ქვეყნის ბანკირი გაგვიცხრა. სალი, სალი, რა გინდა კიდე დიდხანს გაწელი. სალი, სალი, შენ ხარ ქვეყნის მადმუაზელი. რატომ გადაგვრიე გეგმები აგვერიე და სჯობდა მიზეცებიც აგვესნა. როცა გონება გაგესნა, გაგესნა.